მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო საჯაროდ. ასე თემაზე ტაროს გაშლა, როცა გრძნობთ, რომ წინ ვერ მიდიხართ. ნახოთ, რა არის ეს, რაში მდგომარეობს ეს შეფერხებები, საიდან მოდის, ვინ გაფერხებთ, ან რა სიტუაცია გაფერხებთ, ხო? ნახოთ, თქვენი ეხანდელი სიტუაცია, რა სიტუაციაში იმყოფებით, თქვენი გარშემო მყოფები და ის გარემო, სადაც იმყოფებით. ნახოთ. ანუ დაისმევა 6 შეკითხვა და შესაბამისად 6 პოზიციად გაიშლება ტარო. 6 პოზიციად. სანამ დავიწყებდი საჯარო გაშლას, მინდა მამაკაცებს, ისევ მამაკაცებს მივმართო. მამაკაცებო, თქვენ რაღაც ძალიან ნერვიულობთ იმაზე, რომ მე ჯვარი მიკეთია. ესე იგი, ჯვარი როგორ მიკეთია, როცა ტაროს, ასე ვთქვათ, ვემსახურები, ხო? მე არაფერს არ ვემსახურები, ჩემო კარგო. აი წარმოიდგინეთ, თქვენ ხომ რაღაცაზე მუშაობთ. მამაკაცებო, თქვენ მოგმართავთ. თქვენ ხო რაღაცაზე მუშაობთ, ხო? რაღაცას წარმოადგენთ. ვიღაცა მხატვარია, ვიღაცა მუსიკოსია, ვიღაცა მსახიობია, ვიღაცა ტრაქტორისტია, ვიღაცა მშენებლობაზე მუშაობს, ხო? აი რაღაცას იყენებთ, ხო? რაღაც ზოგი მაგეთად მოქანდაკეა, ზოგიც მხატვარია და ფუნჯს იყენებს, რომ დახატოს, ხო? მათთვის ხელსაწყო რა არის? ხატვრისთვის ფუნჯია ხელსაწყო, ქსოველისთვის ჩხირებია ხელსაწყო, მსახიობისთვის სცენა, სცენაზე გამოდის და ეს ადამიანებს ართობს, ხო? შეიძლება ზოგჯერ მსახიობს საერთოდ არ შეუძლია ფიზიკურად გამოსვლა, მაგრამ მაინც გამოდის, რომ გაართოს მაყურებელი, ხო? ასე ვარ მეც. ჩათვალეთ, რომ მეც გართობთ თქვენ. რა პრობლემაა? გაქვთ პრობლემა რამე, მამაკაცებო? რამე პრობლემა გაქვთ? Tu problema gakt da vermitant, veritant chems tskeras, ratom shemodihart taros arxze, ratom shemodihart, shemtkhovit mokhta tkveni shemosla, ragats aramgonia. Kargit es tkveni neba, tugnebavt darchit, tugnebavt gadit. Moklet vagzelebt saubar sajaro gashla mindinareobs, taro sajaro gashla ase temaze, rotsa grznobt rom tsin ver midihart. Nakhot rashia sakme. Dar ce e bă, jvarski, de când am avut scămet cu apodișit. Jvari. Jvari e sare simbolo, ia cristiano pisho, rțmena adamian și umdaios. Hrmat, hrmat, rțmena s arușlis hel staro. Kidev geune bit taro are helsat, o samușau helsat, o metiar pe lise rogoț helos nișuis, zalakini, čakuci, plasca gupci da se șemde, ho. Isia, ce mi helsat, o aris taro. Ne ვმუშაობ YouTube-ის არხზე, ჩათვალეთ აი ასე. Გართობთ და შეიმშვნიეთ რა. Შეიმშვნიეთ, სრულიად უფასო გართობაა. Ადამიანები შემოდიან, წყნარდებიან, ჩვიდებიან, ერთობიან. რა პრობლემაა, მე ვერ გავიგე, ვერ ხვდები. Ვერ ხვდები, ვინაიდან ტაროა? Მოდით შევცვალოთ, შევცვალოთ სახელი. ტარუკა დავარქვათ, ან ნახატები დავარქვათ. Სათამაშო მოზაიკები, ან რაც კიდათ ის დავარქვათ. Ტარო როქვია რაღაც, აი ამასთან დაკავშირებით ცოტა დაბრკოლებას ხედავთ, რაღაც პრობლემას ხედავთ. ტარო, აი ტარო, ვინაიდან ტაროა, ოი და ტაროა, კაცო, ტაროა, ეს ტაროს ემსახურება, ტაროს, ეშმაკი, დემონი და ასე შემდეგ. Არა ჩემო კარგებო, არანაირი დემონი, არანაირი ეშმაკი. ჩვეულებრივი ნახატებია და სიმბოლურად ვუსადაგებ ადამიანების განწყობას. აი ესე. ეს არის ემოციური ქალბატონი. ეს არის, ნახეთ როგორი, ნახეთ, შეხედეთ. ეს არის ადამიანი მამაკაცი, რომელიც ენერგიას გასცემს, დებს ენერგიას რაღაცა საქმიანობაში, ელოდება ახლა იმ საქმეს, როდის მიიღებს, ნაყოფს, ხო? ნახეთ, აი როგორ არის დათესილი ეს რაღაცა მონეტები, ხო? ელოდება, ესე იგი, აი ამ არკანიდან ჩანს ეს ინფორმაცია. ადამიანი, რომელიც გასცემს რაღაცა დიდ ენერგიას, ფინანსურ, სიყვარულს, ამაგია თუ რაც არის და ეხლა ელოდება, როდის დაუბრუნდება ეს. აი ეს ჩანს აი ამ არკანში. აი ასეთია ყველა დანარჩენი არკანი. რაღაცა შინაარსიდებს შიგნით. თქვენ კიდევ გააზვიადეთ, მამაკაცებო. უკვე დამღალეთ რა. მართლა უკვე დავიღალე. ხან ჯვარზე აკეთებთ ყურადღებას.
ყურადღება გადაგაქვთ ჩემს ჯვარზე, აი ჯვარი უკეთია და არ გცხენია, მერე ბავშვებს რა უნდა ასწავლოთ ასე შემდეგ. Მადლობ, თქვენი დემაგოგია თქვენთვის შეინახეთ რა. Შეინახეთ, ძალიან გთხოვ, თქვენი დემაგოგია თქვენთვის რა და მიხედეთ თქვენს ოჯახებს და თქვენს თავს მიხედეთ რა. Ოჯახებს მიხედეთ, ოჯახებს, ცოლს მიხედეთ. Ცოლი გააბედნიერეთ. Გესმით? Თქვენი ცოლისთვის იყავით კარგი კაცები, კარგი მამაკაცები, მოსიყვარულე მამაკაცები. Რა შემოდიხართ აქ? Რას აკეთებთ აქ? Რა საქმე გაქვთ აქ? Საოცარი პირდაპირ დღისით მზისით მამაკაცი შემოდის ტაროს არხზე და მიყურებს მე. Რა გინდა დალოცულო წადი მუშავე, რა ოჯახი არა ყავს? Ай, а ვიცი რა, პირდაპირ რა და მიყურებენ ჯვარზე. Ყველამ თავის რწმენას მიხედოს. Ვის რა რწმენა გაქვთ, ყველამ თავის გულში ჩაიხედეთ. Ვინ როგორ რწმენას ატარებთ და სხვის ჯვარს თავი დაანებეთ და სხვის რწმენაზე აპელირებას კიდე თავი დაანებეთ რა. Და საერთოდ მამაკაცებს როგორ არ გიხდებათ ეს რაღაც აი ქალური ლაპარაკი, აი ქალური რაღაცა ჭორიკნული ლაპარაკი, როგორ არ გიხდებათ რა. Აი ჯვარი უკეთია და შვილებს რა უნდა ასწავლო. Მე შვილებს რა უნდა ვასწავლო და რა ვასწავლე ეს მე ვიცი, მაგრამ თქვენ რა ასწავლეთ, თქვენ იმაზე ილაპარაკეთ. თქვენი ნაბიჯები, თქვენ ნაბიჯებს გადახედეთ. თქვენ რისი გამკეთებელი ხართ? Რა გაგიკეთებიათ საერთოდ? Თქვენი ცოლისთვის როგორი მეუღლე ხართ? თქვენი შვილებისთვის როგორი мама ხართ? საერთოდ რა პიროვნება ხართ? ვინ ხართ? აი აქ რო შემოდიხართ, რო დემაგოგიობთ, რა გინდათ საერთოდ ტაროს არხზე? Უსაქმური ხართ? Უსაქმური? Სასწაული პირდაპირ რა. დიდი ბოდიში რაღაცა მცირე გადახვევა მოვახდინე. Უბრალოდ არ შეიძლებოდა რომ არ გამეცა პასუხი. Უკვე მერამდენეთ, უკვე მერამდენეთ შემოდის კაცი, აი ასეთი რაღაცა ინტრიგნული რაღაცა გამოხტომით და კომენტარით. ჯვარი უკეთია, ჰაჰაჰა, ჰუჰუჰუ. ბოდიში, მაგრამ შეგეშალათ, მისამართი შეგეშალათ. Და გადაუხვიეთ ახლა სხვაგან რა. Ვიწყებთ საუბარს. Visați gnebat, dar ce mi-e curat, visați gnebat, ca abzandit. Ese e gita rost, gașla, rost, acord, znoptrom, țin, ver, midi, hart. Irveli și gita, rogor, credă, tot kven, dres. Rogor, credă, tot kven, dres. Aro, ce ni na hat, ebi, aese, rogor, credă, tot kven, dres. Meore, tkveni activ, obebiți, arsuși. Rasa că te-am dit, vini, avit, sa erdot, arsuși, ho, sa interesuara. Vini avit zarsuși. Ești zamit ac dam avit, dar o schema da mehata. Și gar și uzli am halsul nerebi ara ușa la noi mesra. Icrim ce mi s-a mușa o esar, icrim s-a mușa o aramax. Ehla, raginda, რა გინდა მითხარი, აი რა გინდა? იქნებ ეს არის ჩემი სამუშაო და სხვა სამუშაო, უბრალოდ არ ამაკ ამ ეტაპზე. დროებით ვარ აი აქ. Კარგი, უგაცრავად. Ესე იგი, პირველი შეკითხვა იყო თქვენ დღეს. Მეორე, თქვენი აქტივობები წარსულში. Აი აქ არის ეს. Მესამე, ხელშემშლელი ფაქტორები წარსულში. ვნახოთ, ხელშემშლელი ფაქტორები წარსულში. Am ვატრიალე. Მეოთხე, ხელშემწყობი ფაქტორები წარსულში, გვერდში მდგომი კეთილი ადამიანები. Ნახოთ, როგორ ჩანან. Თქვენი ახლანდელი იმედიანობა და რწმენა მომავლის მიმართ. Და მეექვსე, როგორ მომავალს კვირდებათ სამყარო? Ბედი, ხო? Ბედი. Როგორ მომავალ კვირდებათ სამყარო? Პირველი, თქვენ დღეს როგორ ხედავთ? თქვენ დღეს რატომ ხართ ასეთი დაბნეული? Რატომ ხართ ასეთი გაორებული და თითქოს დაკარგული სივრცეში და რეალობაში? Არ იცით როგორ მოიქცეთ? Მინდათ გაჩვენოთ ეს არკანი როგორია? Აინახეთ
არიცით, როგორ მოიქცეთ, თითქოს გამოუვალი სიტუაცია, ხო? დაბნეულობა, გაურკვევლობა. Თქვენ აშკარად დახმარება გჭირდებათ. Დახმარება. Იმედია, რომ ჩვენი დღევანდელი საუბარი, ну, რაღაც გარკვეულწილად დაგეხმარებათ. Ვნახოთ. Ვნახოთ. Ай, აქ შემიძლია ხა დავიხმარო, ай, ეს არკანი. Ეს არკანი კი არა, ეს ტარო. Ეს არის 78 კარის დასტა. Ай, ам შემთხვევაში. Ай, ам შემთხვევაში. Ай, ам სიტუაციაში ადამიანი რომ იმყოფება. Внахот миси გამოსავალი რაში ჩანს ამ ეტაპზე ამ ეტაპზე ნახეთ აქ ჩანს მონეტების რაინდი თითქოს რაღაცა სიტუაცია გაგვერდებათ შეიძლება კონკრეტული პიროვნება რომელზედაც თქვენ ფიქრობთ რომ გავიდა და აღარ დაბრუნდება ანდა სიტუაცია მე ვინაიდან საჯაროდ შლი ტაროს ამიტომ ვარიანტებს გთავაზობთ შეიძლება ეს იყოს სიტუაცია შეიძლება ეს იყოს ადამიანი, თქვენი პარტნიორი, რომელიც გაგვირდებათ, გაგვირდებათ, მაგრამ გავადრო რამდენიმე დღე და ის ვერ მოითმენს საჩუქრეთ ხელში დაბრუნდება, ან რაღაცა ძალიან კარგი, ესეთი პოზიტიური წინადადებით დაბრუნდება. Ай, აქ ესეთი არგანი ამოვიდა. Ай, ეს. Შემდეგ ვნახოთ ახლა მეორე თქვენი აქტივობები წარსულში. Ნახოთ. Თქვენი აქტივობები წარსულში. Აქ ჩანხართ თქვენ მარტო. Ელოდებით თქვენს მეორე ნახევარს. Გინდათ ბედნიერება, გინდათ სიყვარული. Არ გიმართლებთ პირად საკითხებში? Უფრო სწორად არ გაგიმართლათ ერთხელ უკვე, ხო? Შეიძლება ორჯერაც არ გაგიმართლათ. Ვნახოთ აბა აი აქ ადამიანი ჩანს აქ ადამიანი, რომელსაც არ უმართლებს. Ну, ყოველ შემთხვევაში ის ესეთლის. Ეხლა მასში არის ეს პრობლემა თუ რა არის, ეს კიდე სხვა საკითხია, ანუ თქვენში. Ვნახოთ აბა 78 კარის დასტა. თქვენი გამოსავალი, როცა ადამიანი ვერ ხედავს თავის ბედნიერებას, ხო? Ვერ ხედავს. Აი ნახეთ, აქ ჩანხართ თქვენ. Წარსულში ჩარჩენილი ადამიანი. Გეფიქრებათ წარსულზე. Შეიძლება ბავშვები თქვათ, იყო მეუღლეც, მაგრამ ეს უკვე წარსულში გადავიდა, ხო? ბავშვები რა თქმა უნდა ყავთ, მაგრამ რაღაცნაირად მარტო გრძნობთ თავს. Მარტო. Ვნახოთ შემდეგ მესამე ხელშემშლელი ფაქტორები წარსულში. ხელშემშლელი ფაქტორები წარსულში. Ვნახოთ. ხელშემშლელი ფაქტორები წარსულში. Იცით, მინდა გითხრათ, რომ აქ ამოვიდა სამართლიანობის არკანი. Რაც მოხდა თქვენ ცხოვრებაში, თითქოს აი ესე იყო საჭირო თქვენი სულიერი განვითარებისთვის. Შეიძლება ეხლა თქვათ, როგორ თუ ასე იყო საჭირო, რამხელა სიმწარე ვნახე, რამხელა ცრემლები ვნახე, რამხელა უბედურება ვნახე და ასე შემდეგ. Რაც არ უკლავს, ის გვაძლიერებს ჩემო კარგო. გამოცდილება, განსაცდელი, ეს ყველაფერი მოვიდა თქვენთან, ხო? რას იზავთ? მოხდა ასე. Მაგრამ თქვენ ახლა კი არ უნდა ჩარჩეთ წარსულში. ეს ყველაფერი მოხდა, დასრულდა ეს პროცესი და გრძელდება ცხოვრება. ვნახოთ აბა წარსულში როგორ ხედავთ თქვენ. მესამე ხელშემშლელი ფაქტორები წარსულში. Ვნახოთ. ხელშემშლელი ფაქტორები წარსულში. Нахет როგორი სიტუაცია? Ну, абсолютურად გამოუვალი სიტუაცია, რომ გინდათ რაღაცნაირად გამოხვიდეთ ამ სიტუაციაში და ვერ ახერხებთ გამოსვლას. Ვნახოთ აბა ვინ გიშლით ხელს, ვინ შეგიშალოთ უფრო სწორად, ვინ შეგიშალოთ ხელი. Ეს არის ინტენსიური სვლა, რვიანის კვერთხები და აი ეს პიროვნება. Თქვენი დიდი გრძნობა ჩანს აქ, აი ამ კონკრეტული პიროვნების მიმართ. Პიროვნება
რომელმაც უბრალოდ ვერ აიღო პასუხისგებლობა, შეიძლება ოჯახური, შეიძლება ამ ურთიერთობაში რაღაცა პასუხი ვერ გაუძლო, ვერ უპასუხა თქვენს გრძნობებს, ვერ იყო კარგი პარტნიორი თქვენთვის. მოდით აი ასე ვთქვათ, ხედავთ რამდენი ვარიანტებია, ვინაიდან მე თქვენ ვერ ხედავთ, ეს არის საჯარო გაშლა. მე თქვენ გთავაზობთ რამდენიმე ვარიანტს. Შეიძლება ეს იყოს ცუდი პარტნიორი, რომელმაც ვერ გაგიწიათ პარტნიორობა. Შეიძლება ეს იყოს უბრალოდ შეუგნებელი ადამიანი, რომელმაც ვერ დააფასა და არ დააფასა თქვენი სიყვარული. Შეიძლება ეს იყოს უბრალოდ ცუდი ქმარი, რომელმაც ვერ გაამართლა თქვენი ოჯახური იმედები, ოჯახში იმედები. Მოკლედ, აი ეს არის პიროვნება, რომელიც სუსტია. Სუსტი მამაკაცი, ასე ვთქვათ. Სუსტი მამაკაცი, რომელსაც უბრალოდ თავი ასტკივდა თქვენი მოთხოვნილებებით. Ეს შეიძლება იყოს სხვადასხვა მოთხოვნილებები, მაგრამ მოკლედ ვერ გაგიცლოთ. Ესე იგი, ეს რასთან დაკავშირებით არის? Აი ამასთან დაკავშირებით მესამე ხელშემშლელი ფაქტორები წარსულში. Კარგით, აბა ვნახოთ ერთი ხელშემწყობი ფაქტორები წარსულში. Ვნახოთ, ეს არის მეხუთე. Აი მეხუთე. ხელში თუ რომელია? Არა, მეოთხე, მეოთხე უკაცრავად, მეოთხე. Აი ეს. ხელშემწყობი ფაქტორები წარსულში. გვერდში მდგომი კეთილი ადამიანები. გვერდში მდგომი კეთილი ადამიანები. იცით რა არის? დიდი გვერდში მდგომი ადამიანები თქვენთან არ ჩანან. ისევ თქვენ იყავით ძლიერი. აი თქვენ. თქვენ რომელმაც ასე თუ ისე გაუძელით. Აი ამ რაღაც პრობლემებს, ზეწოლას და ასე შემდეგ. თქვენ იყავით ძლიერი, იმპერატორი ქალი ამოხვედით. ხო, და სიყვარულში კიდევ არ გაგიმართლათ. აი, სიყვარულში არ გაგიმართლათ. Რატომ იცით? იმიტომ რომ იჩქარეთ. თქვენი და მისი ურთიერთობა დაიწყო გართობით. გართობით. Ამ დროს თქვენ უფრო მეტი გრძნობა ჰქონდათ მის მიმართ. Თქვენ მეტი პრეტენზია ჰქონდათ მის მიმართ, რომ ეს ურთიერთობა გასერიოზულებულიყო, მაგრამ მას აღარ უნდოდა. რატომ იცით? იმიტომ რომ ის მიეჩვია ამ გართობა გართობით ურთიერთობას და თქვენ უკვე ვეღარ მიგიღოთ როგორც სერიოზული, მაგალითად მეუღლე. ვეღარ მიგიღოთ, იმიტომ რომ თქვენ იყავით მის ცხოვრებაში ასე ვთქვათ გასართობი ქალი, უკაცრავად ამას რო ვამბობ, მაგრამ ესეა. Ასე რომ ჩემოკარგებო, ჩემოქალბატონებო, როცა ოჯახის შექმნამდე გექნებათ მამაკასთან ურთიერთობა, იქ როგორ გითხრათ, 40%-ია შანსი, რომ იმ პიროვნებამ თქვენზე ასე ვთქვათ ჯვარი დაიწეროს და ოჯახდეს. 40%, ხედავთ რა ცოტაა? Მოკლედ, მოკლედ და კონკრეტულად იმას ვიტყოდი. როცა ქალი და მამაკაცი დაოჯახებამდე რამდენიმე წლით ადრე არიან ერთად და ეს წლები უკვე არ ხართ ერთად, ასე ვთქვათ, ხელმოუწერავად, ჯვარ დაუწერავად და ასე შემდეგ, მამაკაცი ეჩვევა ასეთ ურთიერთობას უმრავლეს შემთხვევაში. Და თქვენ მის თვალში მოიაზრებით როგორც საყვარელი და არა ცოლი. ცოლი მამაკაცის თვალში არის უფრო რაღაც მაღალ სტატუსზე მდგომი ქალბატონი, გესმით? ცოლი მისთვის მნიშვნელოვანია, რაღაც ღირსებაა, სისპეტაკია, სისუფთავია. გესმით რაღაც? აი ასე უყურებენ ქალებს, ქალებს მამაკაცები, განსაკუთრებით ქართველი მამაკაცები. ამიტომ ქალებს მიუმართავ, რომ ქალბატონებო, ცოტა აი ასეთი გართობა გართობით ურთიერთობისგან თავი შეიკავეთ, თუ თქვენ გინდათ, რომ ეს პიროვნება იყოს თქვენს გვერდით მომავალში. თავი დაიფასეთ, ნუ გადაიქცევით მის ასე ვთქვათ გასართობ ობიექტად. შეიძლება ძალიან წარემწარე რაღაცებს ვამბობ, მაგრამ მე მგონი გენიშნებათ თქვენ ეს. გენიშნებათ. ხო, ვინც იმყოფებით ასეთ ურთიერთობაში, შეგიძლიათ დროულად ეხლავე თუნდაც ჩვენი საუბარი რომ დასრულდება, თქვენს პარტნიორს ჩაუტაროთ აი ესეთი ტესტი. Და უთხრათ ისე სიყვარულით, მოეხვიოთ კისერზე და უთხრათ, რომ მოდი რა, ჯვარი დავიწეროთ, როდემდე ვიყოთ ასე? როდემდე ვიყოთ ასე? მე ბავშვი მინდა. მინდა რომ სულ ერთად ვიყოთ და ასე შემდეგ. აი ეს ტესტი ნათელს მოფენს
მის აზრებს და საერთოდ სიტუაციას დაალაგებს ყველანაირად. Თუ ამ პიროვნებას თქვენს პარტნიორს უნდიხართ გულით, ის დაგთანხმდებათ. Tu arunti hart, is artahtah de batkismit, da is gaușeps este udan meoreș. Da get with o cargira, cargira mokțliara, satin calia e hlamage bistuis. Aia se pasuheps da gahoide. Te hlada nacin tu kenici tu gon. Mastan gagzelo turtier toba da misi gartoba, tu șețuit od da, upravot kenic ursi șețuavot. Imitor asetia damienebi, kalbatoneps. Ucamen zvirpas tleps, ce mu kargebo, mama ka cebi arapes ar kargaven, ma cele berti piri colșuili tsavdet sadgats. Magram ait kvenki, tkven kalbat onebulum tats asat obigakt tsovreba, da sa ujahe belihart. Mugret ait kven gijamt eseti mama ka ci sau keteso dros, sau keteso tleps, sau keteso tve eps. Aseru tapiktit. Ho, sadgav cerdit cuen. Șurța bucoană, că sunt din mama paracla. Ძალიან șurs. Ძალიან șurs. Ho, s-a doar te hlăcuen. Meothe, mehute. Tkveni e hlandeli medianu badarț mena, mumavlis mimart nahot. Tkveni e hlandeli imedianu ba. Și el ba itkas rom. E hlagadi hart iset periods. Transformația ginda tu ginda targui. Pasuhis geba, samkaros inașet kven unda agot pasuhi. Ragacis gamo. Transformația, ragaca unda dasruldes. Ragacam zime urtiertoba romelic energias gartmevt. Es unda dasruldes. Gismit? Da, kven ehlandeli imedianu gadar cmena. Vnachot, aba aia kunda șevegit, hot samuzatrametik aris dastas, kven imedianu baze dar cmena se. Vezi media nu baze de ați mena zev nahot. Radkma udat când imedi gakut. Afet. Bedine rebis imedi gakut. Șehede tamas. Bedine rebis imedi gakut. Dați mena ți gakut. Momavlis. Momavlis mimat. Esuke zalian gargia. Esuke imas nișnav sunt când heli aragaut. Ceacneuli. Dat când gamodi hart ai am ragațat arsul lidan. Da, vnachot e hlă megse, rogor momovals kbirdebat samharo, sa interesu aho, e sugut gadamtskveti, kulminacia uge, rogor momovals kbirdebat samharo. Didi gadatahis periodi itzheba, transformacii periodi. Ragacam tavrdebat kuin schorebashi, da ragacam itzheba. Odit vnachot ra itzheba. Tkveni momavali, rogor khedavt tkvens momavals 78 karis dasta, rogor khedavt tkvens momavals. Oi. Ძალიან საინტერესოა. Მინდა გითხრათ, რომ აი ის ბედნიერება, რომელიც თქვენ გელოდებათ, სწორედაც რომ იყო ამდენს დატყვევებული რაღაცა სიტუაციის მიერ. Გამონთავისუფლება ხდება აი ამ ბედნიერების და აბა ვნახოთ. Გაჯანსაღება ხდება თქვენი სივრცის, თქვენი გარემოსი, თქვენ სამყარო ხედავთ როგორც სუფთასურის ადამიანს, კრისტალურ ადამიანს. Romelic rogori cit, rogori harti cit, შეიძლება ჭაობში ჩახვიდეთ და მოხვიდეთ ისე დაიფერთხოთ ტანსაცმელი და მორჩა მეტი არაფერი აცნობიერებთ თქვენს ნაბიჯებს თქვენს შეცდომებს ყველაფერს და სუფთასული გაქვთ სუფთასული აი ცხოვრება მრაზე გავლენაც მოახდინა თქვენზე აბსოლუტურად არ შეგიცვლიათ თქვენს სული არ დამახინჯებულა თქვენი სული გესმით არ დეგრადირებულა თქვენი სული და ვნახოთ აბა კონკრეტული პიროვნება დარდობს თქვენზე. Ვინ არის ეს ნეტა? Კონკრეტული, ეს არის მამაკაცი. ექვსიანის მონეტები ჩანს, როგორც ღვთისმადლი და აგრეთვე ფორტუნა.
ფორტუნა, ღვთისმადლი. Თქვენ ცხოვრებაში იწყება ისეთი პერიოდი, როცა იტყვით, რომ აი ბედი უკვე საჩემოთ არის. Საჩემოთ არის დაინტერესებული და ფორტუნაც ჩემთვის ტრიალებს, გესმით? Აი საჩემოთ ტრიალებს. Წაღმა, წაღმა, განა უკუღმა კი არა, წაღმა. Და ღვთისმადლი მოდის რაღაცა ისეთი საჩუქრის სახით და ესეც ფორტუნა, ნახეთ, ფორტუნა და ღვთისმადლი. Თქვენთვის მომავლის პროგნოზი. Მომავლის ყველაფერი ცუდი წარსულში რჩება. Რაღაცა მთავრდება, დიდი სულის ტკივილი, დიდი გულის ტკივილი, ცრემლები, ეს ყველაფერი რჩება წარსულში, დასრულდება. ტკივილიანი გარდამავალი პერიოდი იქნება და თქვენ გადიხართ უკვე ამ პერიოდს და თქვენ გელოდებათ აი ასეთი დამშვიდებული, გაწონასწორებული, ღვთისმადლი, ფორტუნა თქვენკენ არის და მოკლედ თქვენი კმაყოფილება ჩანს აქ შემოკარგებო. Ის გადაგვრჩენია, რომ გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და უულევი სიკეთე. Ეს იყო საჯარო გაშლა თქვენთვის და გავშალეთ ასე თემაზე ტაროს გაშლა, როცა გრძნობთ, რომ წინ ვერ მიდიხართ. Პერსპექტივაც იქნება ძალიან დიდი და თქვენი ემოციები, ეს ყველაფერი, აი ეს დათხოვნილობა, რაც ჩანს საშინელება, წარსულში წავა. Წარსულში მიდის ეს ყველაფერი. Სერო შემოკარგო, ძალიან კარგი, ძალიან კარგი ინფორმაცია მოვიდა მომავალში. Ძალიან კარგი ინფორმაცია. ვისაც პერსონალურად მოგესურვება ტაროს გაშლა, შეგიძლია დამირეკოთ 5-9-7-5-4-3. ვიმეორებ 5-9-7-5-4-3. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ, რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, დამშვიდებული, გაწონასწორებული. აი ესე. ეს ეგვეხმარება ტარო ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ დამირეკოთ და დავთქვათ, რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშობლის შეწევნა. Konodet. Mă mă văd și-a